თავი 25. საუფლობ ასაკის დღესასწაულა იოშიამ იერუსალიმში და პირველი თვის მე-14 დღეს დაკლეს საპასეკო კრავი. თავთავის საქმეზე დააყენა მღვდლები და ამხნევებდა უფლის სახლის მომსახურებისთვის. უთხრა ლევიანებს, რომლებიც მთელ ისრაელს მოწყვრავდნენ და წმიდად იდგნენ უფლის წინაშე. დადგით წმიდა კიდობანი იმ სახლში, სოლომონმა, დავითის ძემ ისრაელის მეფემ რომ ააშენა. ნუღარით ურთებთ მხრებით. ემსახურეთ ახლა უფალს, თქვენს ღმერთს და მის ხალხს ისრაელს. მოემზადეთ თქვენ თქვენი მამის სახლებისა და დასების მიხედვით, დავითის, ისრაელის მეფის განაწესის მიხედვით და სოლომონის, მისი ძის განაწესის მიხედვით. დადექით საწმინდარში, მამის სახლების, მოძმეებისა და ხალხის დასების მიხედვით და ლევიანთა მამის სახლების დასის მიხედვით. დაკალით საპასეკო, ჯერ თავები განიწმინდეთ და შემდეგ თქვენი ძმებისთვის განამზადეთ კრავები, რათა მოსეს ხელით მოცემული უფლის სიტყვის თანახმად მოიქცნენ. უბოძა იოშიამ ერის შვილებს და ყველას, ვინც კი იქ იმყოფებოდა, 30,000 კრავი და თიკანი, ფარიდან საპასეკო მსხვერპლისთვის და 3,000 ხარი მეფის ქონებიდან. მისი მთავრებიც ნებაყოფლობით გასცემდნენ ხალხისთვის, მღვდლებისა და ლევიანებისთვის. ხილკიამ, ზაქარიამ და იეხიელმა ღვთის სახლის წინამძღვრებმაც მისცეს მღვდლებს საპასეხო მსხვერპლებისთვის 2,600 კრავი და 300 ხარი. ქანანიახუმ, შემაყიამ, ნეთანელმა და მისმა ძმებმა, ხაშაბიამ, იეყიელმა, იოზაბადმა, ლევიანთა მთავრებმა, ლევიანებს საპასეკო მსხვერპლისთვის 2,600 კრავი და 500 ხარი მისცეს. ასე მომზადდა მსახურება, მღვდლები თავთავის ადგილებზე დადგნენ, ლევიანები კი თავისი დასების მიხედვით მეფის ბრძანებისამებ. დაკლეს საპასეკო, მღვდლები ხელით აბკურებდნენ, ლევიანები კი ატყავებდნენ. გამოაცალკევეს სრულად დასაწველნი, რომ მამის სახლთა დასებისთვის დაენაწილებინათ, რათა ისე შეეწირათ მსხვერპლი, როგორც მოსეს წიგში წერია. ასევე დაანაწილეს ხარებიც. წესის მიხედვით შეწვეს საპასეკო ცეცხლზე, ქვაბებში, ქოთნებსა და ქვაბქოთნებში მოხარშეს წმიდა მსხვერპლები და აჩქარებით ჩამოურიგეს მთელ ხალხს. შემდეგ თავისთვის და მღვდლებისთვის მოამზადეს, რადგან მღვდლები, აარონის ძენი, დაღამებამდე სწირავდნენ სრულად დასაწოლს და ქონს. ამიტომაც მოამზადეს ლევიანებმა თავისთვის და მღვდლებისთვის, აარონის ძეთათვის. მგალობელნი, ასაფის ძენი, თავთავიანთ ადგილებზე იდგნენ დავითის, ასაფის, ჰემანის და იედუთუნის, მეფის მხილველის ბრძანებით. კარისმცველებიც ყველა კარებთან იდგნენ, არ მიუტოვებიათ მსახურება, რადგან მათი ძმები, ლევიანები ამზადებდნენ მათთვის. ასე მომზადდა იმ დღეს უფლის ყველა მსახურება, რომ პასექი დაცულიყო და სრულად დასაწველი აღვლენილიყო უფლის სამსხვერპლოზე, მეფე იოშიას ბრძანების მიხედვით. 7 დღეს დღესასწაულობდნენ იმ დროს იქ მყოფი ისრაელის ძეები პასექს და უფუარობის დღესასწაულს. სამუელ წინასწარმეტყველის დღეების შემდეგ არ უდღესასწაულიათ ისრაელში ასეთი პასექი. ისრაელის არც ერთ მეფეს არ უდღესასწაულია ასეთი პასექი. იოშიამ, მღვდლებმა, ლევიანებმა, მთელმა იუდამ, იქ მყოფმა ისრაელმა და იერუსალიმის მკვიდრებმა რომ იდღესასწაულეს. იოშიას მეფობის 18 წელს იდღესასწაულეს ეს პასექი. ყოველივე ამის შემდეგ, როდესაც იოშიამ ღვთის სახლი მოამზადა, ამოვიდა ნექო, ეგვიპტის მეფე, ქარქემიშთან საბრძოლველად, მდინარე ევფრატზე, და გამოვიდა იოშია მასთან შესახვედრად. მოციქულები გაუგზავნა ნექომ ამ სიტყვებით: რა საქმე მაქვს შენთან, იუდას მეფევ? შენს წინააღმდეგ არ გამოვსულვარ დღეს. სხვა სახლს ვებრძვი და თვით ღმერთმა მიბრძანა, რომ ვიჩქარო. შეჩერდი და ნუ შეეწინააღმდეგები ღმერთს, რომელიც ჩემთანაა, რომ არ გაგანადგუროს. პირი არიბრუნა მისგან იოშიამ და შეიმოსა მის წინააღმდეგ საბრძოლველად. არ შეისმინა ნექოს სიტყვები, ღვთის მიერ წარმოთქმული, და გავიდა მეგიდოს ველზე საბრძოლველად. ესროლეს მეისრეებმა მეფე იოშიას და დაჭრეს. უთხრა მეფემ თავის მსახურებს,
გამიყვანეთ, რადგან მძიმედ ვარ დაჭრილი. ჩამოიყვანეს მისმა მსახურებმა ეტლიდან, ჩასვეს მეორე ეტლში და იერუსალიმში წაიყვანეს. მოკვდა იგი და თავისი მამების სამარხში დაიკრძალა. მთელი იუდა და იერუსალიმი გლოვობდა იოშიას. გოდებდა იერემია იოშიაზე. ყველა მგალობელი კაცი და ქალი დღემდე მოთქვამს იოშიაზე თავის გოდებაში. წესად დაუდგინეს ეს ისრაელს და აჰა, საგოდებელშია ჩაწერილი. იოშიას დანარჩენი საქმენი და მისი სიკეთე უფლის რჯულშია ჩაწერილი. საქმენი მისი, პირველი და უკანასკნელი, ისრაელისა და იუდას მეფეთა მატიანეშია ჩაწერილი.